მშობას მთავრობა აჭარის რეგიონის პერიფერიებში სტიქით მიყენებულ ზარალს ითვლის დამეწყრილი ტერიტორიების გასაწმენდად მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა შესაბამისი ტექნიკა სტიქიამ ხელვა ჩაურის რამოდენიმე სოფელი განსაკუთრებით დააზარალა ჩამოწვეულმა მიწის მასამ ჩაიყოლა ადგილობრივთა საკარმი და მონაკვეთები და ეზოების საყრდენი კედლები ძლიერი ზომის შედეგად სოფელ ახალშენის სასაფლაოც დაზიანდა Shuki amjama daara guat. Tawi das tolba kola feri tawi. Go agen tukan khedan gumaruba rogori sudim gumaruba da. Ravi chi tu aris ame shetsela zileba da. Shashwaleba dagbekh maros. Sahen tipo. Imi shedegat mita moskuda. Khoda mitsole buli chaitana. Kuebo gzaze. Telut kes ganulo bashi traktore bida mobilize buli ko traktore bida mashine bida mitsole buli ipoves. Shashishloiba zonashi vimkobe bida. An es shetsuiton. ეს აფეთქებები, ეს ქვის კლდეების მასის ჩამონგრევა. Რეგიონში ამინდის გაუმჯობესებისთანავე აჭარის რაიონების სახანძრო სამსახურები და თბილისის საგანგებო სიტუაციების მართვის ბრიგადები მუშაობას შეუდგნენ. ბათუმში ელექტროენერგია კვლავ გათიშული აქვს 5000-მდე აბონენტს და წყალი არ მიეწოდება მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს. ბათუმის ერთ-ერთ დატბორი ლუბანში საცხოვრებელი სახლის ეზოში დაზიანების შედეგად გაზმა გაჟონა. როგორც მთავრობის განცხადებაში აღნიშნული საცხოვრებელი სახლების პირველი სართულებიდან წყლის ამოტომვის სამუშაოები დღის ბოლომდე დასრულდება. დღესვე დაგეგმილია პრეზიდენტის ვიზიტი აჭარაში ის ადგილზე გაეცნობა. მთელი დღის წვიმის პერიოდში როგორც წყალი მოდის ისე ამოდიოდა გაზი ქუჩაში და მიდიოდა მთელ ეზოში სადაც წყალი დგებოდა და ათვალე მთელი ეზოები არის გაზით მოწამლული ყველაფერი. დაგვისველდა გაგვინადგურდა ყველაფერი და რამდენ ხანს უნდა ვიყოთ ასე კანალიზაციები ჩვენ არ გვაქვს. ლუქები რაც უნდა ხარ იმაში მიდის მინდურებში ჩვენი იგი უკან ეზოებში წყალი რამდენჯერ გადაღებაზე მივიდა რამდენჯერ ჩაწერა ჩვენ საშველი მაინც არ არის ცხელ ხაზეც ვრეკავთ გუშინსაკეთ 112-ზეც ვრეკავთ და დღეს დილიდან პასუხსაც რა აღარ გვცემენ ალბათ მოუბეზდით და არავითარ დახმარება არ მოხსულა ვერავინ ვერ გვეხმარება გოგო ესე დასახმარებლად სახანძროში დავრეკეთ ეხვეჭებით 3 დღე არავითარი ამოტუნო არავითარი 112-ზე ვრეკავთ მოვიდნენ ჩავი ჩაუკრათ ისინი საგაზაბატრონებელი გახდნენ ტაივანს არც მერი სრავა მოსულა არა ზარები არის უწყვეტი და ძალიან უპრეცედენტო ზარები შემოდის ოპერატორთან თუ ჩვენ ვარაუდობდით რომ დღის 4 საათამდე უნდა მოგვეგვარებინა პრობლემა ქალაქში ეს ასე არ აღმოჩნდა დღის ბოლომდე ვეცდებით ჩვენ ყველანაირი პრობლემა მოაგვაროთ და კიდევ ერთხელ